Eteșia Cronica Huțaadze, studia și tkuentuis Nina Tolordava, mușaobs, sagam omșuidobisa. Საქართველოს და ჩინეთს შორის ურთიერთობები ახალ ფაზაში გადადის. Პრემიერ-მინისტრის ისტორიული ვიზიტი, მაღალი დონის შეხვედრები და ბიზნეს ფორუმზე ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვით გამოსვლის დეტალები. Oncologiuri diagnozis mkone bavshvebi mkornalobas Israelshi, Espanetshi, Turketsa da Sakartveloshi sakhomtsipos sruli dapinasebit shezleben. Kroniki shekitvebs jandatsvis ministri upasukhebs. Strategiuli partnerobis de amqarebis shesagheb chinetisa da sakartvelos ertoblebi gantskhadeba gamokveqnda Irakli Gharibashvilis mier chinetshi gamartul shekhvedrebze mkharebma miiges gadaqvetileba rom or mkhribi urtiertobebis strategiuli partnerobis kharisxshi aiqvanon. Mkharebi michnebad rom 1992 tslis 9 ivnisis diplomatiuri urtiertobebis damqarebis dghidan or kveqanas shoris arsebuli or mkhribi tanamshromloba naqopieri shedegebis momtania svadasva mimartulebit gamokveqnebul gantskhadebashi რომ საერთაშორისო და რეგიონალური ვითარების ინტენსიური და კომპლექსური გავითარების ფონზე მხარეები ზიარებენ ვალდებულებას გააფართოვონ თანამშრომლობა პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ სფეროებში, გააზრიერონ თანამშრომლობა საერთაშორისო საკითხებში, გააღრმავონ ორმხრივი ურთიერთობები და ერთობლივად უზრუნველყონ რეგიონალური და გლობალური მშვიდობა, სტაბილურობა და გავითარება. Mkharebi adasturebend pativissemas qvela kveqnis suverenitetis damoukidebloobisa da territoriuli mtlianobisadmi sakartvelo mtkitset emkhroba ertiani chinetis printsips. Mkharebi khazgasmit aghnishnaven rom arsebuli saertashoriso mdgomareobisa da ekonomikuri globalizatsiis pirobebshi chinetsa da sakartvelos shoris arsebuli ormkhrivi kavshirebis mnishvnelobam sagrznoblat imata. Mkharebi ertmanets michneben mnishvnelovan strategiul partniorebat, kholo ormkhrivi urtiertobebis gaghrmavebas tavianti sagareo politikis prioritetat michneben. Mkharebi mzadarian gaazlieron magali politicuri consultațiebi sa erto interese bis mkone sakit hebze da gamqaron strategiuli urtiertndoba. Mkhareebi miesalnebian polotslebshi ormkhrivi vajrobis mdgrad zrdas da gamokhataben mzaobas mis shemdgom matebastan mimartebit. Misi strukturis optimizatsiastan, sasakonlo nomenklaturis gaphartoebastan, sakartvelodan chinetis mimartulebit sakonlisa da momsakhurebis eksportis zrdastan dakavshirebit. Sakartvelo miesalneba chinetis mier shemotavazebuli sartqelisa da gzis iniciativas. Mkhareebma kheli moatseres dokumentebs mat shoris chinetis sakhalkho respublika და საქართველოს მთავრობებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის გეგმას ხსენებული ინიციატივის ფარგლებში, რათა თანამშრომლობა მეტი ძალითა და შესაძლებლობებით წარიმართოს. Მხარეები გააძლიერებენ დარგობრივი პოლიტიკის სფეროში კოორდინაციასა და განვითარებაზე ორიენტირებული გეგმების სინერგიას ხსენებული ინიციატივის ფარგლებში. Გააღრმავებენ ურთიერთობასა და თანამშრომლობას სხვადასხვა სფეროში, მიემხრობიან კონსულტაციებისა და თანამშრომლობის პრინციპს საერთო სარგებლის მისაღებად. Ხელს შეუწყობენ ღია, მწვანე და სუფთა თანამშრომლობას სარტყელისა და გზის ინიციატივის მიზნების რეალიზებისთვის და მდგრადი განვითარების უზრუნველსაყოფად. Მხარეები გამოთქვამენ მზადყოფნას ხელი შეუწყონ ორმხრივ ინვესტიციებსა და ვაჭრობას. Მხარეები მოახდენენ თანამშრომლობის სტიმულირებას ტრანსპორტის, კომუნიკაციების, ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის, შუა დერეფნის განვითარებისა და გაძლიერების, ციფრული ტექნოლოგიების, წარმოების, სარკინიგზო ქსელების განახლებისა და განვითარების, სოფლის მეურნეობისა და სურსათის უვნებლობის, წყლის რესურსების, გარემოს დაცვის, გაუდაბნოებასთან ბრძოლის, წყლის დემინერალიზაციის, სტანდარტებთან შესაბამისად მისობის შეფასების დასავლეთის სამომხმარებლო ბაზრების მიმართულებით ჩინური პროდუქციის შეუფერხებელი ექსპორტისთვის, საქართველოს სატრანზიტო ინფრასტრუქტურის გამოყენების, ტექნოლოგიური მიღწევებისა და ნოუ-ჰაუს გაზიარების, საკადრო რესურსების გადამზადების მიზნით. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა და საქართველო 2018 წლიდან იღებენ სარგებელს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებიდან, რამაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების განვითარების სფეროში. ქვეყნები გააგრძელებენ თანამშრომლობის გაღრმავებას ხსენებული შეთანხმების ფარგლებში. Ურთიერთხელსაყრელი შედეგების მისაღებად მხარს დაუჭერენ ეკონომიკურ და სავაჭრო ურთიერთობებს ჩინეთისა და საქართველოს საჯარო და კერძო სექტორის სუბიექტებს შორის. Აქტიურად მოხდება ხსენებული შეთანხმების გაუმჯობესების შესაძლებლობების გამოყენება. ჩინეთი მიესალმება საქართველოს აქტიურ მონაწილეობას ჩინეთის იმპორტის საერთაშორისო გამოფენაში. ჩინეთი მხარს უჭერს ქართულ საწარმოებს ჩინეთის ელექტრონული ვაჭრობის პლატფორმებზე საქონლის რეალიზაციის მიზნით. Მხარეები გამოხატავენ მზაობას ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის გასააქტიურებლად, რათა მოხდეს დარგის საერთო განვითარება.
განვითარება. Ჩინეთი მიესალმება საქართველოს მონაწილეობას ისეთ ტურისტულ გამოფენებში, როგორიცა ჩინეთის ყოველწლიური საერთაშორისო ტურისტული ბაზარი. ჩინეთი მხარს უჭერს და ხაზს უსვამს თბილისში აბრეშუმის გზის მეოთხე ფორუმის მნიშვნელობას, რომლის თემა გახლავთ დღევანდელი დაკავშირებულობა ხვალინდელი მდგრადობისთვის და რომელიც 2023 წლის 26-27 ოქტომბერს გაიმართება თბილისში. ჩინეთი შეისწავლის საქართველოს მიერ სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად პრეფერენციული დაკრედიტების საკითხს. ხალხთაშორის კავშირებისა და კულტურული ურთიერთობების სფეროში მეგობრული დამოკიდებულებისა და თანამშრომლობის დიდი პოტენციალის გათვალისწინებით მხარეები თანხმდებიან გააძლიერონ კულტურული თანამშრომლობა, წახალისდება ორი ქვეყნის მოქალაქეებს შორის ვიზიტები, გაძლიერდება თანამშრომლობა ტურიზმის, ჯანდაცვის, ახალგაზრდობის საქმეთა და სპორტის მიმართულებით. ამასთანავე გაძლიერდება ურთიერთობები კინემატოგრაფიის, პრესის და საჯარო დიპლომატიის სფეროში. მხარეები შეისწავლიან ჩინეთისა და საქართველოს კულტურის წლების აღნიშვნის შესაძლებლობას და გააგრძელებენ კონსულტაციებს კულტურული ცენტრების დასაარსებლად, რასაც შესაბამისი ხელშეწყობა ექნება. მხარეები გააძლიერებენ თანამშრომლობას მეცნიერებისა და უმაღლესი განათლების სფეროებში. განხორციელდება პროფესორ მასწავლებლების და სტუდენტების გაცვლითი პროგრამები. გაძლიერდება თანამშრომლობა მეცნიერებისა და ახალი ტექნოლოგიების კომერციალიზაციის სფეროში, განხორციელდება ერთობლივი პროექტები. მხარეები ხელშეუწყობენ უნივერსიტეტებს ერთობლივი სასწავლო პროგრამების მსგავსი პრაქტიკული თანამშრომლობის განხორციელებას. წახალისდება უნივერსიტეტების მიერ მაღალი ხარისხის ციფრული საგანმანათლებლო რესურსების სრული გამოყენება და მათი გათვალისწინება თანამშრომლობის ონლაინ და ოფლაინ ფორმატებში. მხარეები ხელშეუწყობენ სტუდენტების ურთიერთგაცვლას და ერთობლივ განვითარებას სამთავრობო სასტიპენდიო ინსტრუმენტებისა და სხვა საშუალებების გამოყენებით. მხარეები მნიშვნელობას ანიჭებენ ენების შესწავლის მიზნით გაცვლისა და თანამშრომლობის პროგრამებს, წახალისებენ ორივე ქვეყნის სკოლებს ჩინური და ქართული ენების შესწავლისკენ, მზაობას გამოთქვამენ ენის პედაგოგების გაცვლითი პროგრამების განხორციელებისა და გადამზადებისთვის, მხარს უჭერენ კონფუცის ინსტიტუტების განვითარებას. მხარეები გააძლიერებენ კოორდინაციას და თანამშრომლობას რეგიონულ და საერთაშორისო საქმეებში, ჭეშმარიტი მულტილატერალიზმის ერთობლივ მხარდაჭერას, მტკიცედ დაიცავენ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ირგვლივ შექმნილ საერთაშორისო სისტემას, საერთაშორისო სამართალზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს, გაეროს წესდების მიზნებსა და პრინციპებზე დამყარებულ საერთაშორისო ურთიერთობების საფუძველზე ძირეულ ნორმებს, წაახალისებენ ახალი სახის საერთაშორისო ურთიერთობების დანერგვას. საქართველო მხარს უჭერს ჩინეთის მიერ შემოთავაზებული გლობალური უსაფრთხოების ინიციატივას, მხარეებს ურთიერთობისა და თანამშრომლობის გაძლიერება ხსენებული ინიციატივის ფარგლებში და ერთობლივ ძალისხმევას ახორციელებენ მშვიდობიანი და სტაბილური საერთაშორისო უსაფრთხოების გარემოსთვის, რეგიონში ქვეყნების საერთო განვითარების ხელშეწყობისა და დაცვისთვის. საქართველოსთვის ჩინეთი მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორია. დღეს ის მესამე ადგილს იკავებს, თუმცა ყველა პოტენციალი არსებობს, რომ იყოს ერთ-ერთი პირველი სავაჭრო პარტნიორი. ამ განცხადებას ჩინეთში მყოფი ვიცე-პრემიერი ეკონომიკის მინისტრი ლევან დავიშაშვილი აკეთებს. მინისტრის განცხადებით, საქართველოსა და ჩინეთის მთავრობების ერთობლივი კომუნიკა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია ორი ქვეყნის ურთიერთობაში და მოიცავს არაერთ ასპექტს, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური, სოციალური, კულტურული და საგანმანათლებლო განზომილებები. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით კი პოლიტიკური ურთიერთობების სტრატეგიული თანამშრომლობის ახალი ფაზაა, რომელიც ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაში ახალ იმპულს შემოიტანს. ჩვენ მოვიაზრებთ, რომ საქართველოში შეიძლება განხორციელდეს ჩინეთიდან მნიშვნელოვანი ინვესტიციები ეკონომიკის სხვადასხვა დარგში, ასევე საუბარია თანამშრომლობაზე ტრანსპორტის, ლოგისტიკის, კავშირგაბმულობის სფეროებში და აქაც საუბარია ძალიან მჭიდრო თანამშრომლობაზე, რომელიც საშუალებას მისცემს ქვეყანას, რომ განავითაროს სამი მიმართულებით თავისი პრიორიტეტები, რომელიც უკავშირდება ქვეყნის გადაქცევას სატრანსპორტო ხაბად და ლოგისტიკურ ხაბად. ის ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს არის. მეორე შეიძლება იყოს საქართველო ციფრული ხაბი და აქაც ციფრული ეკონომიკის განვითარების კუთხით თანამშრომლობას აქვს განსაკუთრებული პერსპექტივები, ასევე თანამშრომლობა ენერგეტიკის მიმართულებით აღნიშნულია და საქართველოს შეიძლება იყოს მათ შორის ენერგეტიკული ხაბის ყველა პოტენციალი გააჩნია, რომ ჩინეთი იყოს საქართველოს ერთ-ერთი პირველი სავაჭრო პარტნიორი, გაიზარდოს როგორც ექსპორტი, ისე იმპორტი და სავაჭრო ურთიერთობა წახალისდეს ორივე ქვეყნიდან. ღვინის ექსპორტის თვალსაზრისით საქართველოსთვის ჩინეთი ძალიან პერსპექტიულია, პერსპექტიულია ასევე ავიამიმოსვლის კუთხით და აქაც საუბარი იყო იმაზე, რომ თავისუფალ ცისფარგებში ჩვენ მეტი კავშირი გვექნება ჩინეთის სხვადასხვა ქალაქთან და შესაბამისად ეს პირდაპირ ხელშეუწყობს ტურისტულ ნაკადს. ორ ქვეყანას შორის უკვე არსებული კარგი ორმხრივი მეგობრული ურთიერთობები გადადის ახალ ფაზაში. ეს იქნება სტრატეგიული თანამშრომლობა საქართველოს და ჩინეთ შორის, რომელიც განსაზღვრავს, როგორც თქვი, სხვადასხვა განზომილებებს. ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, ხალხთაშორისი ურთიერთობები და საერთაშორისო ფორმატებში ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის მიმართულებით.
politicuri mimartulebit, როგორც კი ეს არის ახალი ფაზა ურთიერთობების სტრატეგიული თანამშრომლობის, რომელიც მოიტანს ახალ იმპულს ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის. Რა შეეხება ეკონომიკური მიმართულებით, იცით რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დინამიური სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები ჩინეთთან და სწორედ ეს პოლიტიკური ასე ვთქვათ კიდევ უფრო გაღრმავებული ურთიერთობები ახალ იმპულს მისცემს სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების თანამშრომლობას. ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა გადავიდა სრულიად ახალ, ძალიან მაღალ საფეხურზე და ეს ამეთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. Ჩვენ აქტიურად მუშაობთ ბოლო წლებია, რომ ქართული ღვინის პოპულარიზაცია მოახდინოთ ამ ბაზარზე, რომლის შედეგადაც ყოველწლიურად დაახლოებით 4 მილიონი ლიტრი ღვინის ექსპორტი ხორციელდება ჩინეთში, თუმცა ეს პროცესები, რომელსაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, ფიქრობ, რომ მნიშვნელოვან სტიმულს მისცემს, როგორც ღვინის, ასევე სხვა ჩვენი პროდუქციის ექსპორტის ზრდას. ხაზგასმულია ხალხთა შორის და კულტურული ჭიდრო დაახლოება, მათ შორის უმაღლესი განათლების და მეცნიერების კუთხით ჭიდრო თანამშრომლობა, ქართული და ჩინური ენების კუთხით სწავლების გაძლიერება, როგორც საქართველოში, ასევე ჩინეთში და კვლევით ინსტიტუტებს შორის ერთობლივი კვლევითი პროექტების დაგეგმვა. ბუნებრივია, ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ და დავიწყებთ მუშაობას ერთობლივი პროგრამების შემუშავებისთვის, როგორც ქართულ, ასევე ჩინეთის უნივერსიტეტებს შორის. 31 წლის განმავლობაში, რაც დიპლომატიური ურთიერთობები დამყარდა ორ ქვეყანას შორის, ასეთი მასშტაბური და მრავალმხრივი ვიზიტი ორ ქვეყანას შორის არ განხორციელებულა. მოგეხსენებათ, რომ დღეს ხელი მოეწერა 6 დოკუმენტს თანამშრომლობის შესახებ, მათ შორის ციფრული ეკონომიკის, სარტყელისა და ეგზის გლობალური ინიციატივის, განათლების, ინტელექტუალური საკუთრების, სახელმწიფო აუდიტებს შორის. ამ ვიზიტის შედეგები იქნება გზამკვლევი საქართველო-ჩინეთის ურთიერთობებისა არაერთი წლის განმავლობაში. Რამდენიმე წუთის წინ საქართველო-ჩინეთის ბიზნეს ფორუმზე ჩინელ და ქართველ ბიზნესმენებს სიტყვით ირაკლი ღარიბაშვილმა მიმართა. საქართველოს პრემიერის განცხადებით, საქართველო სტრატეგიულად განლაგებულია მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ გზაჯვარედინზე, წარმოადგენს როგორც აბრეშუმის გზის განუყოფელ ნაწილს, ასევე დამაკავშირებელ ხიდს ევროპასა და აზიას შორის. მისი მეთქმით, ჩვენი ქვეყანა მხარს უჭერს ჩინეთის პრეზიდენტის გლობალურ ინიციატივებს, როგორებიც არის გლობალური გავითარების ინიციატივა, გლობალური უსაფრთხოების ინიციატივა და გლობალური ცივილიზაციის ინიციატივა. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები წარმატებულ ისტორიად იქცევა კავშირების გაღრმავებით და ჩვენი საერთო მიზნების რეალიზებით, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. უფრო მეტს პრემიერის სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებით ნინო არღვლიანი მოგიყვებათ. სურს გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და ჩინური კომპანიები მოვიწვიო საქართველოში, რათა შეისწავლონ საინვესტიციო გარემო და ისარგებლონ ამ შესაძლებლობით. ასე დაასრულა საკუთარი სიტყვით გამოსვლა ბიზნეს ფორუმზე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა. ირაკლი ღარიბაშვილმა მიმართა როგორც ქართველ, ისე ჩინელ ბიზნესმენებს დღეს ფორუმს სამყვანი და გავლენიანი კომპანიის პირველი პირები ესწრებოდნენ. საქართველოს პრემიერის განცხადებით, მსოფლიო ეკონომიკაში საქართველო-ჩინეთის როლს აფასებს, შესაბამისად ჩვენს ქვეყანას აქვს მოლოდინი, რომ ჩვენი ერთობლივი წარმატების ისტორია დაიწერება. პრემიერმა ასევე ვრცლად ისაუბრა ქვეყნის ეკონომიკურ მაჩვენებლებზე და იმ საერთაშორისო შეფასებებზე, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდის შეფასებაზე, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ წარმატებასთან დაკავშირებით აქვს. პრემიერი ამბობს, რომ რეგიონში ჩვენი ქვეყანა ერთადერთია, რომელსაც თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება აქვს ევროკავშირის 45 ქვეყანასთან და პარალელურად აქვს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. ღარიბაშვილი ამბობს, რომ საქართველო ეკონომიკური მაჩვენებლებით რეგიონში ლიდერია და ბევრ ევროპულ ქვეყანას უსწრებს. უპირველეს ყოვლისა, უაღრესად მადლობელი ვარ პრეზიდენტ სი ძინპინის, რომ მოგვიწვია მე და ჩემი დელეგაცია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში და ზაფხულის მსოფლიო საუნივერსიტეტო თამაშების გახსნის ცერემონიაზე ჩუნგდოში. გასულ კვირას დიდი პატივი იყო პრეზიდენტ სისთან, სამაგალითო პოლიტიკოსთან, ბრძენ და მასშტაბური ხედვის მქონე ეროვნულ ლიდერთან შეხვედრა. მინდა გულწრფელი მადლობა გადავუხადო პრეზიდენტ სის და პრემიერ ლის განსაკუთრებული სტუმართმოყვარეობისა და თვილიმიღებისთვის. არსებული ურთიერთობების ამაღლება, სტრატეგიული პარტნიორობა
პარტნიორობის საპატივსაცემო დონეზე წარმოადგენს მნიშვნელოვან ეტაპს და გზას უკვალავს ჩინეთსა და საქართველოს უფრო ნაყოფიერი თანამშრომლობისკენ. საქართველოს მთავრობისა და ქართული ხალხის სახელით უზომოდ მოხარული ვარ თქვენს შესანიშნავ ქვეყანაში ასეთი პროდუქტიული და მეგობრული ვიზიტის გამო. ასევე პატივია დღეს ვესწრებოდი ამ ღირებულ ბიზნეს ფორუმს, წარმოვადგენდე ჩვენს ქვეყანას, საქართველოს და სიტყვით მიმართავდე გამორჩეულ ოფიციალურ პირებს, ისევე როგორც ჩინეთისა და საქართველოს ბიზნესის წარმომადგენლებს. სიხარულით ვსარგებლობ ამ შესაძლებლობით და მოკლედ გაგაცნობთ ჩემს ქვეყანას. უპირველეს ყოვლისა მინდა გაგახსენოთ, რომ კავკასიის რეგიონში საქართველო მრავალი ცივილიზაციის გული იყო საუკუნეების განმავლობაში, სახელმწიფოებრიობის 3000 წლიანი ისტორიით. ჩინეთის მსგავსად საქართველოც ერთ-ერთი უძველესი ქვეყანაა მდიდარი ისტორიით და კულტურით. ჩემი ქვეყანა სტრატეგიულად განლაგებულია მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ გზაჯვარედინზე. წარმოადგენს როგორც აბრეშუმის გზის განუყოფელ ნაწილს, ასევე დამაკავშირებელ ხიდს ევროპასა და აზიას შორის. ამ უნიკალურმა მდებარეობამ საშუალება მისცა აღმოსავლურ და დასავლურ ცივილიზაციებს საქართველოში შერწყმოდნენ ერთმანეთს, რამაც ამ ორი სამყაროს კულტურათა მიმზიდველი ნაზავი შექმნა. ჩვენი მემკვიდრეობა ასახავს სხვადასხვა ცივილიზაციების გავლენას, მაგრამ მაინც გამოირჩევა უნიკალურობით. ქართულ კულტურას გამორჩეული და უქრობი ხიბლი გააჩნია, ცოცხალი ტრადიციული ცეკვებიდან და სული შემკვრელი პოლიფონიური სიმღერებიდან დაწყებული იშვიათი გემოვნების მქონე კერძებამდე და მეღვინეობის მრავალსაუკუნოვან ტრადიციამდე გაგრძელებული, რამაც საქართველოს როგორც მეღვინეობის სამშობლოს გაუთქვა სახელი. მიუხედავად გეოგრაფიული სიშორისა, ჩინეთსა და საქართველოს ბევრი საერთო მახასიათებელი აქვს. ორივე ერი ატარებს მდიდარ ისტორიას და ღირებულებებს, რაც ხას უსვამს სტუმართმოყვარეობას, ოჯახის სიწმინდეს და ტრადიციების პატივისცემას. ეს ღირებულებები ქმნიან ქართული იდენტობის არს, წარმოადგენენ ძირითად პრინციპებს, რომლებიც განსაზღვრავენ ჩვენ. მათი დაცვის პირობებში პატივს ვცემთ ჩვენს მემკვიდრეობას და საფუძველს ვუქმნით ერის გაერთიანებასა და აყვავებას. ვავითარებთ ინოვაციებსა და მოდერნიზმს. ჩინეთის დინამიურმა ზრდამ, ინოვაციებმა და საერთაშორისო თანამშრომლობისადმი ერთგულებამ ის აქცია ძირითად პარტნიორად გლობალური გამოწვევების გადაჭრისა და კეთილდღეობის ხელშეწყობაში. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ საქართველო მხარს უჭერს პრეზიდენტ სის გლობალურ ინიციატივებს, როგორიცაა გლობალური განვითარების ინიციატივა, გლობალური უსაფრთხოების ინიციატივა და გლობალური ცივილიზაციის ინიციატივა. გამოვთქვამთ მზადყოფნას, გავაძლიეროთ თანამშრომლობა მათ ფარგლებში. გულწრფელად ვიმედოვ რომ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები წარმატებული ისტორიად იქცევა კავშირების გაღრმავებით და ჩვენი საერთო მიზნების რეალიზებით. ამ თვალსაზრისით მტკიცედ ვაცხადებთ, რომ ჩემი ქვეყანა გთავაზობთ მეგობრულ გარემოს და ყველა საჭირო მხარდაჭერას ასეთი მიზნების განსახორციელებლად. საქართველო ერთადერთი ქვეყანაა რეგიონში, რომელსაც აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები ერთდროულად ჩინეთთან და ევროკავშირთან. საერთო ჯამში ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი 45 ქვეყანასთან და კიდევ ბევრი გვაქვს მოლაპარაკების ფაზაში. შესაბამისად, საქართველოს პროდუქციას შეუძლია მსოფლიო სამომხმარებლო ბაზრის 1/3-ზე შევიდეს არსებული თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით, რაც დაახლოებით 2.3 მილიარდიან სამომხმარებლო ბაზარს წარმოადგენს. ეფექტური და ეფექტიანი პოლიტიკის განხორციელებამ და ჩვენმა დაუღალავმა მუშაობამ მიგვიყვანა ხელშესახებ შედეგებამდე. კერძოდ, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონს რთული გეოპოლიტიკური ლანდშაფტი გააჩნია და გლობალური ეკონომიკური ვარდნის პირობებში უწევს ცხოვრება, საქართველო მაჩვენა გამძლეობა ეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებით. ჩვენ მივახციეთ საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვან ზრდას. დღეისთვის საქართველო ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკაა მსოფლიოში. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ტრანსპორტის კოორდინირებული ფუნქციონირება და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოდერნიზაცია, ანდამშენებლობა. ჩვენ ასეთ ინფრასტრუქტურულ განვითარებას განვიხილავთ, როგორც საქართველოს გავლით დამატებითი ტვირთბრუნვის წინაპირობას. ეს აისახება კონკრეტულ მსხვილ ინფრასტრუქტურულ ინიციატივებში, როგორიცაა რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი. ის ჩინური კომპანიის ჩართულობით მიმდინარეობს. 2024 წლის ბოლოს ამ პროექტის დასრულების შემდეგ საქართველოს რკინიგზის გამტანურნარიანობა გაორმაგდება. გარდა ამისა, საქართველოს მთავრობის კიდევ ერთი მთავარი და ამბიციური პრიორიტეტია ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარება. ეს არის საჯარო და კერძო სექტორების პარტნიორობის სრულად ახალი პროექტი შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე უმაღლესი დონის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარების, მშენებლობის, ექსპლუატაციისა და გადაცემის მიზნით. პორტი განვითარდება 9 ფაზაში, რათა მიაღწიოს წლიურ სიმძლავრეს 100 მილიონი ტონის ოდენობით. ეს იქნება პირველი ქართული ღრმაწყლოვანი საზღვაო პორტი, რომელსაც შეეძლება პანამაქს ტიპის საკონტეინერო გემების მიღება და ქართულ ბაზარზე მსხვილგაბარიტიანი სატრანსპორტო და
საკონტეინერო გადაზიდვების კომპანიების მოზიდვა. Ჩემთავრობა განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს საჰაერო კავშირების გაუმჯობესებაზე. Მედი ავიაკომპანიის მოზიდვით, ლიბერალიზებული საავიაციო ბაზრით და ახალი საერთაშორისო მიმართულებების შემუშავებით, რომლებიც კონტინენტებს, ქვეყნებსა და ხალხებს დააკავშირებს. Ჩვენი მიზანია თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტი მსოფლიო დონის სატრანსპორტო ცენტრად ვაქციოთ. Საჰაერო ტვირთების ეფექტური ინფრასტრუქტურით და საჰაერო ხომალდების ტექნიკური მომსახურების ცენტრით. Ეს საქართველოს გლობალურ საავიაციო ლანდშაფტში წამყვან მოთამაშედ აქცევს. ჩინეთთან ეკონომიკური და ტურისტული ურთიერთობების სტრატეგიულ მნიშვნელობის აღიარებით მოხარული ვარ, რომ თბილისი ურუმჩი შორის ფრენები მიმდინარე წლის იანვარში განახლდა. კვირაში სამი რეისი სრულდება და დიდი პოტენციალი გააჩნია. ვითვალისწინებთ რა საქართველოს უზარმაზარ ტურისტულ პოტენციალს, უჯერა რომ ჩვენი საჰაერო კავშირის გაფართოება ჩინეთთან მნიშვნელოვან როლში ასრულებს ორმხრივი ტურისტული თანამშრომლობის გაღრმავებაში, ტურისტული ნაკადების შემდგომ ზრდაში. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ხელს უწყობს საქართველოს მწვანე ენერგიის წარმოებასა და ექსპორტს, არის შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის ინიციატივა, რომელიც ჩემი ინიციატივა, რომელიც ორი წლის წინ გავაშხერე. მნიშვნელოვან დაპირებას იძლევა საქართველოს მომავალი ენერგეტიკული ლანდშაფტის შესახებ, რადგან ის შეესაბამება ქვეყნის ვალდებულებას განახლებადი რესურსების განვითარებისა და უფრო მდგრადი ენერგეტიკული განვითარებისკენ. ამ ამბიციური პროექტის მონაწილეები არიან ასევე აზერბაიჯანი, რუმინეთი და უნგრეთი. Მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიები და ზემოაღნიშნული პროექტები მჭიდრო კავშირშია სარტყელისა და გზის ინიციატივის მიზნებთან. მსურს გამოვხატო გულწრფელი სიხარული სარტყელისა და გზის ინიციატივის ფარგლებში დღეს ჩინეთისა და საქართველოს მთავრობებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის გეგმის ხელმოწერით. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნოვატორული დოკუმენტი ხელშეუწყობს ურთიერთ სასარგებლო თანამშრომლობას. ასევე მინდა ვახსენო, რომ ჩემი ინიციატივით თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმს საქართველო წარმატებით ატარებს 2015 წლიდან მოყოლებული და სამი ასეთი ღონისძიება შედგა. თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მეოთხე ფორუმი წელს 26-27 ოქტომბერს გამართება საქართველოში. ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება შეკრებს 2000-მდე დელეგატს, მთავრობათა მაღალჩინოსნებს და ბიზნესის წარმომადგენლებს 60-ზე მეტი ქვეყნიდან. სურს გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და ჩინური ბიზნესის წრეები მოვიწვიო ხსენებულ ფორუმზე. მოხარული ვიქნებით გიმასპინძლოთ საქართველოში. ცალკე მსურს აღნიშნო ქართული ღვინო. მოგეხსენებათ, საქართველოს ღვინის აკვანია. ჩემი ქვეყნის მეღვინე ობის უწყვეტი ტრადიცია 8000 წელს ითვლის. საქართველოს ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც უძველესი დროიდან განვითარებული მეთოდები არ მიტოვებულა და დღემდე გამოიყენება მეღვინეობაში. მისი კულტურული მნიშვნელობის დასტურად და იუნესკოს პრინციპების შესაბამისად, თიხის ჭურჭელში, ქვევრში, ღვინის დაყენების უძველეს ტრადიციულ ტრადიციას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ქვეყნის გამორჩეული ტრადიციები განპირობებულია 525-ზე მეტი ძირძველი ვაზის ჯიშის საოცარი მრავალფეროვნებით, რომელთა განათი გაშენებულია ჩინეთის ტერიტორიაზე, ნინგციას რეგიონში. ბაზრის პოტენციალი, ეკონომიკური სარგებელი და ორმხრივი თანამშრომლობის პერსპექტივები ჩინეთს აქცევს ქართული ღვინის ექსპორტისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილად. 2013 წლიდან საქართველოს მთავრობა მიზნობრივ მარკეტინგულ კამპანიას ახორციელებს სტრატეგიულ საექსპორტო ბაზრებზე, მათ შორის ჩინეთში. ქართული მეღვინეობის გაზრდილი ჩართულობა საერთაშორისო გამოფენებში იმას ხატყობს, რომ ქვეყანა ერთგულია ჩინეთის ბაზარზე ყოფნის გაფართოების იდეისადმი და თან ხას უსვამს ქართული ღვინისადმი მზარდ ინტერესს. ჩვენ მოუთმენლად ველით აქ დამსწრე ქართული ღვინის კომპანიების მიერ ურთიერთობების დამყარებას, ბრენდის ცნობადობის გაზრდას და საბოლოო ჯამში გაყიდვების გაზრდილ მაჩვენებლებსა და ასევე გაზრდილ საბაზრო წილს ჩინეთში. იმედი გვაქვს, რომ ეს ძალისხმევა ხელშეუწყობს ქართული ღვინის დამკვიდრებას, როგორც აღიარებულ და ღირებულ არჩევანს ჩინელ მომხმარებლებს შორის. დასასრულისკენ ნება მომეცით განმაცხადო, რომ საქართველოს მთავრობა სრულად არის მოწოდებული დახმარება გაუწიოს ჩვენს ქვეყანაში ინვესტიციით დაინტერესებული ბიზნესის წარმომადგენლებს. გენებს 2014 წელს ჩვენ დავაარსეთ ქვეყნის მოწინავე დაწესებულება აწარმოეს საქართველოში, რომელიც კერძო სექტორის განვითარებას ისახავს მიზნად. ეს სააგენტო მოქმედებს როგორც შუამავალი უცხო ინვესტორებსა და საქართველოს მთავრობას შორის და გთავაზობთ უახლეს ინფორმაციაზე წვდომასთან და თან ხელს უწყობს ეფექტურ კომუნიკაციას სამთავრობო ორგანოებთან. ის ფუნქციონირებს როგორც ყოვლისმომცველი ერთი ფანჯრის სისტემა და მზად ამხარი დაუჭიროს ინვესტორებს მთელი საინვესტიციო პროცესის განმავლობაში. საქართველო არის სარტყელისა და გზის ინიციატივისა და შუა დერეფნის აუცილებელი კვანძი. შესაბამისად, მსურს გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და მოვიწვიო ჩინური კომპანიები შეისწავლონ საქართველოს საინვესტიციო პოტენციალი და ისარგებლონ არსებული შესაძლებლობებით, მათ შორის ისეთი სარგებლით, რომელიც მოაქვს წარმოების საქართველოში გადმოტანას ან და გაფართოებას. ძვირფასო მეგობრებო, ბატონო თავმჯდომარე, დღეს მოგლე წარმოვადგინე ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევები: უზარმაზარი პოტენციალი და ძალისხმევა ჩვენი ეროვნული ინტერესების, ჩინეთთან ამ დიდებულ ქვეყანასა და შესანიშნავ ხალხთან ასამაღლებლად
და ასევე მის ბიზნეს სექტორთან პარტნიორობის წარგებლობისთვის. Ფიქრობთ მჯერა, რომ ჩვენი ღირებული თანამშრომლობის გაღრმავების სურვილი ორმხრივია და საშუალებას მოგცემს თანამშრომლობის ახალი შესაძლებლობები დიდი შემართებით გამოვიყენოთ. Ვიმედოვნებ, რომ ჩემი ვიზიტი იქნება ტრამპლინი უფრო ღრმა თანამშრომლობისკენ გრძელვადიანი მეგობრობის გასაძლიერებლად და ჩვენი ერისთვის ნათელი ხვანიდელი დღის შესაქმნელად. Თქვენ უაღმატებულებავ პრემიერ-მინისტრო ბატონო ირაკლი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრო ბატონო ლევან, ძვირფასო დელეგაციის წევრებო, პატივცემულო ელჩო, ბიზნესის ლიდერებო, ბატონებო და ქალბატონებო, ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. ჩინეთში პრემიერ-მინისტრის ვიზიტის როგორც მნიშვნელოვანი მოვლენის აღსანიშნავა ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭოს თანაორგანიზებით იმართება ჩინეთ-საქართველოს ეკონომიკური ბიზნეს ფორუმი, რომელზეც საქართველოს წარმოადგენს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო. Ნება მომეცით ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭოს სახელით მადლობა მოახსენო მის აღმატებულებას პრემიერ-მინისტრ ხარიბაშვილს ამ ფორუმზე დასწრებისთვის და დამსწრე საზოგადოებისა და სტუმრების წინაშე მისესალმებელი სიტყვის გამოსვლისთვის. Საქართველო წარმოადგენს გასაოცარ მარგალიტს ისტორიული აბრეშუმის გზის გაყოლებაზე, რომელსაც თავისი უძველესი 1000 წლოვანი ისტორიის განმავლობაში ხანგრძლივი მეგობრობა აკავშირებს ჩვენს ქვეყანასთან, ხოლო მას შემდეგ, რაც 31 წლის წინ მოხდა ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობების კონსოლიდაცია, ჩვენს თანამშრომლობაში მიღწეულია შესანიშნავი შედეგები. ბოლო წლებში ჩინეთ-საქართველოს ეკონომიკისა და ვაჭრობის სფეროში შეინიშნება მნიშვნელოვანი ზრდა. ორმხრივი ვაჭრობა 1992 წელს 3.6 მილიონიდან 2022 წელს 1.4 მილიარდამდე, ანუ თითქმის 4-ჯერ გაიზარდა. Უკვე მრავალი წლის განმავლობაში ჩინეთი არის საქართველოს საექსპორტო ბაზრის ყველაზე მსხვილი პარტნიორი, ხოლო უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორებს შორის მესამე ადგილზეა. საქართველომ ხელი მოაწერა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას ჩინეთთან, რითაც მოწინავე პოზიცია დაიკავა ევროპასა და აზიაში. შედეგად ისეთი მაღალი ხარისხის პროდუქტები, როგორიცაა ღვინო, მინერალური წყლები და ხილისჩირი, დღეს ჩინეთში მილიონობით ადამიანს მიეწოდება. 28 ივლისს დილით პრეზიდენტი სი ძინპინი ჩენგდუში შეხვდა მის აღმატებულებას პრემიერ-მინისტრს, რომლის დროსაც დაისახა ჩინეთ-საქართველოს ურთიერთობების შემდგომი განვითარების გზები. Მომავალში ურთიერთობების განსაზღვრის ბიზნესი საქართველომ და ჩინეთმა დასახეს ვაჭრობის, ინვესტიციების, ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტისა და ლოგისტიკის სფეროებში თანამშრომლობის პერსპექტივები. Როგორც ჩინეთის ვაჭრობისა და ინვესტიციების წახალისების უმსხვილესი უწყება, ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭო სიხარულით ითანამშრომლობს საქართველოსთან ორ ქვეყანაშორის ეკონომიკური და სავაჭრო გაცვლისა და თანამშრომლობის გასახმარებლად. Ნება მომეცით წამოვაყენო სამი ინიციატივა. Პირველი გულისხმობს ეკონომიკური შესაძლებლობების მოძიებას ჩვენი ეკონომიკური სტრატეგიების დასაახლოებლად. საქართველოს ცენტრალური დერეფნის გეგმა ძალიან თავსებადია სარტყელისა და გზის ინიციატივასთან. ჩვენ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ ამ ორი ინიციატივის დაახლოების წახალისების მიზნით. ასევე გავაღრმავოთ ჩვენი თანამშრომლობა სოფლის მეურნეობის პროდუქციის, ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტის, ლოგისტიკის, ტურიზმისა და სხვა სფეროებში და ამავე დროს სრულად გამოვიყენოთ ენერგეტიკის, ციფრული ეკონომიკისა და სხვა მიმართულებებით არსებული თანამშრომლობის პოტენციალი, რათა მივცეთ ბიძგი ვაჭრობისა და ინვესტიციების ზრდას ჩვენს ქვეყნებს შორის. Მეორე ინიციატივა ეხება ორივე მხარესთვის მომგებიანი სფეროების გამტკიცებას. ჩინეთი არის საქართველოს ღვინის ექსპორტის სიდიდით მეოთხე ბაზარი. კომპანიებს ორივე მხრიდან შეუძლიათ იმ სარგებლის მიღება, რომელსაც მათ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას თავაზობს. ხოლო ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭოს მიერ ორგანიზებული სხვადასხვა ფორუმი, საგამოფენო პლატფორმა დაეხმარება მათ ქართული ღვინის ჩინეთში ხელოდობისა და ბაზრის წინის შემდგომ გაზრდაში. ამავე დროს ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭოს მტკიცე დაქვს გადაწყვეტილი ჩინური კომპანიების მხარდაჭერა საქართველოს ინვესტიციების განხორციელების მხრივ. გამოთქვა იმეც, რომ საქართველოს შექმნის კარგ ბიზნეს კლიმატს ჩინელი ინვესტორებისთვის. მესამე ინიციატივა კონცენტრირებულია კომპანიების საჭიროებებზე მაღალი დონის თანამშრომლობის პლატფორმების შექმნის გზით. ბოლო წლებში თბილისის საერთაშორისო ფორუმი, რომელსაც საქართველო მასპინძლობდა და სარტყელისა და გზის ინიციატივა, ასევე ჩინეთის საერთაშორისო ვაჭრობის ხელშეწყობის საბჭოს მასპინძლობით გამართული ფორუმი, წარმოადგენენ მნიშვნელოვან პლატფორმებს ჩინეთისა და საქართველოს სამრეწველო და სავაჭრო საზოგადოებისათვის, რათა მათ ერთობლივად განავითარონ თანამშრომლობა და უზრუნველყონ ერთობლივი პროგრესი. 2023 წლის 28 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე ჩვენ ვუმასპინძლებთ ჩინეთის პირველ გამოფენა ექსპოს პეკინში, რომელიც დაგვეხმარება უსაფრთხო და გამართული გლობალური მიწოდების ჯაჭვების შექმნაში. დეტალებს ჩემი კოლეგები მოგვიანებით გაგაცნობენ. ჩვენ მივესალმებით ჩინეთისა და საქართველოს სამრეწველო და სავაჭრო საზოგადოების წარმომადგენლების მიერ ხსენებული პლატფორმების გამოყენებას საერთო სარგებლისა და თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით. ვუსურვებ პრემიერ-მინისტრს წარმატებულ ვიზიტს. დიდი მადლობა. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში საქართველოს პრემიერის სამუშაო ვიზიტის ფარგლებში დღეს გაიმართა ქართულ-ჩინური ბიზნეს ფორუმი, რომელსაც ჩინური წამყვანი კომპანიების ხელმძღვანელების გარდა ქართველი ბიზნესმენები ესწრებოდნენ. ქართული კომპანიების ხელმძღვანელები ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც პოლიტიკური ურთიერთობა ჩინეთსა და საქართველოს შორის ამაღლდა და სხვა მნიშვნელოვან ეტაპზე გადავიდა, ამის შემდეგ მნიშვნელოვან ეტაპზე გადავა ეკონომიკური თანამშრომლობაც. საქართველოსთვის კი ჩინეთის მრავალ მილიონ
მილიონიანი ბაზარი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ კომპანიები ახლა ჩინეთთან თანამშრომლობაზე დიდ იმედებს ამყარებენ. Შეუძლებელია ორ ბატონთან ერთდროულად მეგობრობანა. ამერიკას უნდა ემეგობროან ჩინეთს. Ამ სიტყვებით პრემიერის ვიზიტს სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი პაატა მანჯგალაძე აფასებს. Მისივე განცხადებით აზიაში სიარულის ნაცვლად პრემიერის სტრატეგიულ ხელშეკრულებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან უნდა აღრმავებდეს. Როგორია შეფასებები, რომელიც მანჯგალაძის ამ განცხადებას მოყვა, ამას გვეტყვის სოფო ბერიძე, რომელიც შემოგვირდება პირდაპირ ეთერში. Სოფო, მოდი დავიწყოთ, თუ როგორ განმარტა სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთმა ლიდერმა საკუთარი სიტყვები ამით. გისმენთ. Or ბატონთან დაკავშირებით პაატა მანჯგალაძის მიერ გაკეთებული განცხადება საკმაოდ რეზონანსული გამოდგა და შეიძლება ითქვას, რომ დღეს თავის მართლება მოუწია დეპუტატს, რომელიც ირწმუნება, რომ მან მოახდინა ლუკას და მათეს სახარების ციტირება და შესაბამისად ასევე ურჩევს ქართული ოცნების წევრებს, რომ თავადაც წაიკითხონ წმინდა წიგნი. Რაც შეხება ცხვებს ოპოზიციიდან, რომან გოცირიძე იმყოფებოდა დღეს მედიასთან, მას უშუალოდ პაატა მანჯგალაძის განცხადება არ შეუფასებია, თავი შეიკავა კოლეგის განცხადების შეფასებისგან, სამაგეროდ საკუთარი პოზიცია ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით დააფიქსირა. Არავის ხელისწიფება ორთა ბატონთა მონობა, ესეთია ორიგინალში სახარების გამოთქმა. Მე სახარების ციტატა მოვიყვანე, მონობა არ თქვი შეგნებულად, იმ ვიცოდი თქვენი ბუნება ქართული ოცნების და მის პროპაგანდისტების, რომ ბატონი ამერიკა ბატონი ეს მოეწონა ჩიგნით, არა და მე მოვახტინე მათე სახარების და ლუკას სახარების პერიფრაზირება უფლის სიტყვების და ამათმა მე მომაწერეს თითქოს მე ვეძახი ამერიკას ბატონს. Ჯერ როცა გაქვთ პრეტენზია იმაზე, რომ ხართ ქრისტიანები, რომ პატრიოტები, ორი წიგნი თუ არ გაქვთ წაკითხული, სახარება მაინც წაიკითხეთ, რომ უფლის სიტყვები პაატა მანჯგალაძეს არ მიაწოდოთ. არ ვიცი, ახლა მე ვიღაცის გამონათქვამის ლიტერატურულ ანალიზს ვერ გავაკეთებ, რომ უნგრეთთან საქართველოს ასე გაღმავებული ურთიერთობა იმ რაღაც იმაზე ქაჯურ კონფერენციაზე გამოსვლა ის განცხადებები, რაც კეთდება ხელისუფლების მხრიდან ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებულ შტატების წინააღმდეგ, გვაჩვენებს ერთ რამეს. საქართველოს ხელისუფლება ურთიერთობებს იმ ქვეყნებთან, რომელიც არიან მტრულად განწყობილი უკრაინისადმი. ბუნებრივია, მართულ პარტიაშიც გაკეთდა განცხადებები პაატა მანჯგალაძის მიერ ნათქვამთან დაკავშირებით. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ზოგადად ოპოზიციის ეს ნაწილი მათთვის მონური შეგნების მატარებელია და შესაბამისად მათ არ გაკვირვებიათ პაატა მანჯგალაძის მხრიდან ასეთი განცხადების გაკეთება. ქართული ოცნების წევრები ხაზს უსვამენ იმას, რომ საქართველოს არ სჭირდება ბატონები, არამედ სჭირდება სტრატეგიული პარტნიორები და მეგობრები. Ეს არიან ადამიანები, რომლებსაც ზოგადად ცნება სამშობლო რა არის, ვერ გაუთავისებიათ და არ იციან. Ესენი არიან ადამიანები, რომელსაც აქვს მონური აზროვნება. Ესენი არიან ადამიანები, რომლისთვისაც მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები არის ბატონი. Ესენი არიან ადამიანები, რომლისთვისაც მაგალითად ევროპა ეს არის ბატონი. Ჩვენ არაერთხელ გვითქვამს და გაგვიკეთებია განცხადება იმასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, ყველა იმ ადამიანს, ვისაც მართლაც ამ ქვეყნის წარმატება უხარია და ამაყობს იმით, რომ არის ქართველი, ჩვენ ბატონები არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება პარტნიორები, ჩვენ გვჭირდება მეგობრები. რაც გავიგონეთ, რომ ორი ბატონის თემა აქვს და საერთოდ ბატონყმობის თემა, ეს არის ის შინაარსი და პათოსი, რომელიც ახასიათებს რადიკალურ ოპოზიციას. Ვერ გამოვიდნენ ამ ცალფეხზე დგომიდან და ბატონყმობის რეჟიმიდან, რომელიც ესე წარმოუდგენიათ, როგორც თავისი ერთადერთი მხსნელი ხავსი, რომელზეც ჩამოკიდებულები არიან. Მე შავსილო მოგჩება, რომ ის არის ტყვე ვაშაძის რა, იმიტომ რომ ისეთ განცხადებებს აკეთებინებს ხოლმე, რომ ზუსტად ვიცი, რომ ეს კაცი არ არის ამის ავტორი რა, მაგრამ როდესაც ვაშაძის პარტიაში ხარ, იქ ყოველთვის ბატონი უნდა ეცება. Იმიტომ რომ ამ კაცს არ შეუძლია. ხან ერთ ბატონთან მსახურობდა, ხან მეორესთან, ხან მესამესთან, ეხა ისე დაუბრუნდა პირველ ბატონს. მაგრამ იქ ხაბი დახვდა. ვერ წარმოუდგენიათ ეს დალოცული ქვეყანა, რომ შეუძლია იყოს დამოუკიდებელი და საქართველოს ინტერესებით ხელმძღვანელოს, ეს წარმოუდგენლად მიაჩნდა. პაატა ძმაო, არც ერთ ბატონს არ უნდა ემსახუროს ჩვენი ქვეყანა. ჩვენი ქვეყანა უნდა ემსახუროს საქართველოს ინტერესებს, ჩვენს მოსახლეობას და ამას ვაკეთებთ, რაც ხელისუფლებაში მოვედით.
Pata Manjgaladzem, განცხადება, რომელთან დაკავშირებითაც, როგორც ხედავთ, უკვე თავის მართლებაც მოუწია პრემიერ-მინისტრის ჩინეთში ვიზიტთან დაკავშირებით გააკეთა, მან თქვა, რომ შეუძლებელია ორ ბატონთან ერთდროულად მეგობრობა, ან ამერიკას უნდა ემეგობრო, ან ჩინეთს. Ქართული ოცნება პასუხად ამბობს, რომ საქართველოს არ სჭირდება ბატონები, არამედ სჭირდება სტრატეგიული პარტნიორები და მეგობრები. Ai zis că s-a făcut de madloba s-a făcut. S-a parlamentat umbrable s-a bis șepa s-a bit. David Arciașule smir roin șaba zis mukvelo bis gamart leba naționalul imadro bis sahis morigi gamovrineba. Martul Gunci ambu bendrom s-a cartolos istoria și mzimet ceai zereba istele birode s-a scuiganes naționalul imadro ba martavda. Esenia Arian. Porotebis, Sidzurvilis, Tukiraime, Ubedureba, Arsebobs, Oelapri simbol. Talian zime ceaicereba, Estlebi, Sakartvelos istoria și Rodesac, Isini, Utnen, Helisupleba și da, Martavden, Pekanas, Uamravi, Gaubedurebuli, Ojahi, Kardasulili, Adamiani, Dahuretili, Ahalgazdebi, Kuchashi. Seni, verse Isulebia, Arsebos, Magati DNM, Arisegeti, Tom, Seni, Arian, Porotebis, Oelanai, Ubedurebis simbol. Ara Adamiano, Bahasia, Tepden, Atsmozreba, Skolotis, Mă ceresc cu elațeus, romel, zakiko, gaertia neulda, sulmi mačtaru, dar ci aș fi cu elațe naclebat, ahasia tebda, zara adamianului, sadisturi, damo, când de voleva, absolutura tu apelațiot, usapuzlot. Adamiani se se moc din ebat, amebași, tateahureta, amas, tu odesme, vinme da ucer, da, harsa asta cu relia, ertaderti, nișani, șeileba, amas, condaroes. Nați măzura obișnuită armă madgenelia. Să vă mati felțele. Colgoare, s-a stămat, colgoare, imati, s-a zedimit. Armă ce ne voda, dacă te ai cu Claudine Adamie, stare, ce și-am trăit, trem de iarit zibaș. E sari, am atât felțele, da. Dar ce aș ulise, zgan, scade, ide vertel, ce guax se ne pce rom, raci, iri, moașura, cartul masaj, zgadom, ce scoi cam, sau reta stormețos. Adamian urat, cațurat, bodișit, cel mai hada, bolombe. Da, s-a zugat de obis, ragața națiunii gamuhoru, am națiunii suhti, bodis, im națiunii saruhti, bodis, s-a zugat de obis, s-a zugat de obis, s-a zugat de obis, bogicev, bodis, smohta, da, mere bodis, s-a zugat de obis, ragața smohuhadu, da, mere meore națiunii suhti, da, mere bogicev, bodis, smohta. Aia este minimum, nici n-au simas sustat, roes hahi, ro martau, da, kuehanas, raza neubit, da, ra. Განწყობით მართავდნენ და როგორ იყვნენ თავიანთი საზოგადოების მიმართ განწყობილები, აი ამისი გამოხატულებაა ეს განცხადება ზუსტად. Პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და გველოდეთ ჩვენ შეკითხვებს რამდენიმე წუთში ჯანდაცვის მინისტრი უპასუხებს. Dar reclamă și am de cronică cu alt pierdă pe data și gândă să obțin mușeaubas. Și ne găsesc pe tăsă ministrul Gantz, că de bine batum își neapsat guris teritoria zemim din reacția zet schramu calacă de agave. Sunt trebuie să Gantz, că de bine și țărierom. Samart tal dam cuale bis are erti muzo de bis miu xede bat acțiis monetile bi arda imurcni cilnen canonis mod xobnas. Și ne găsesc pe tăsă ministrul acțiis monetile bis muzo de bis argas ten șecra bis de gamu xat bis tabu sufra bis canonit dasașue parcleps. Batumis neapsat gurși am droisatuis simșuidea, tumsa hmauri de daperi, spirebaram de nimese atis ganmaloba și gatbițel, da situația gansa cu trebita izaba mașiro de zăț rusetis mokalake biznați il masacru izogemi de angamos la daițres. Axis monățele ma autobuseb scuerți hebi de butle bi daușines, iho daperi spireba se amartal de amțuele tanăț, dacă avea buli am droisatuis uț de sami piri. Societan țamosul sacru izolainer smokalake bi opozițiuri partie bis evra bi de mhardam cere bi sa protesto acții tahten. Europoli cruizis naționalat mi-viget rusuli cruizi Batumshi da Bizina Ivanishvili Kobakhidzes Gharibashvili sur Sakartvelo gadaaktsios rusetis ukanaezot mogvitsevs qoveldghiu rejimshi gavagzelot bzola rusuli rejimis tsinaamdeg rus turistan dakavshirebit jereti erti tseli ar unda shemodiodne unda khondat mosakrebeli imiton rom okupirebuli ak Sakartvelos teritoria da ის ფული უნდა შევიდეს დევნილების კომპენსაციისთვის და მეორე უნდა გაუკეთოთ მარტივი შემოსვლის დროს ტესტი აღიარებს თუ არა საქართველოს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში თუ
ama sakma qopilebs da ketilganqobit aris mosuli amis sinamde garavin arali mara is rom dasinian kartveleb sheuratsqobas aqeneben isao sabda kavshirshi movedito abkhazeti tken daangrieto omiginda to amas roizakhis ekhla iseti adamian pidaber agitatori provokatori chven propagandistebze gvak laborami tken sheulebri mokhalakhebis mimart xenofobia ar aris arts gemis klobel da arts gemis sanktsiebshi ari mqopa es ert kapio aris rom chven es davtso pirveli meore zalyan mishvelovania ro ჩვენ თანამდებობული ვიყო ჩვენს განცხადებებში და ჩვენს პოლიტიკაში. თანამდებობა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მივესალმებით საქართველოს ტურიზმის განვითარებას. ტურიზმი ზემოთაც აღნიშნეთ, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის შემოსავლებში პირდაპირ აისახება და მოსახლეობის კეთილდღეობაზე პირდაპირ აისახება ტურისტული შემოსავლები. ასე რომ, როდესაც საუბრობთ ასეთ უპასუხისგებლო აქციებზე, რომელიც დაორგანიზებულია უპასუხისგებლო ოპოზიციის მხრიდან და ეს არის სუფთა პოლიტიზებული აქცია, სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის შეცდომაში შეყვანით ისინი ახერხებენ დესტრუქციული ქმედებები მოახდინონ ქვეყანაში და ხელი შეუშალონ არამხოლოდ ტურიზმის განვითარებას, ზოგადად სტაბილურობის უზრუნველყოფას, რაც პირდაპირ ეკონომიკურ კეთილდღეობას უშლის ხელს და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის და მთლიანად საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ არის მიმართული, ჩვენ რა თქმა უნდა ამას არ დაუშვებთ. ეს არის პირდაპირი მიზანმიმართული პროვოკაცია იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანას ამ მიმართულებით ხელი შეეშალოს, ტურიზმი არ განვითარდეს და მოხდეს დესტრუქცია და მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ ამ მიმართულებით მოერიდნენ ჩვენი ქვეყნის დაზიანებას. ის, რასაც ჩვენ ვხედავთ, არის ფარისევლობა, იმიტომ რომ გვახსოვს წლების წინ, მაშინ, როდესაც 2008 წლის ომი იყო და ყველამ ვიცით რამ ხელა უბედურება ატრიალებდა ჩვენს ქვეყანაში, მესამე მეოთხე დღეს ის ადამიანები, ვინც დღეს აპროტესტებს რუსი ტურისტების შემოსვლას, წერილებს აგზავნიდნენ რუსეთის ფედერაციაში, რომ რაღაც სახალხო ურთიერთობები დაეწყოთ, კონცერტები გაემართათ. გვახსოვს მათი ბელადი პრეზიდენტი ყვავილებით, იავარდებით ხელში ხვდებოდა რუს ტურისტებს, მიესალმებოდა. მაშინ არ მახსოვს, რომ კითხვა დაესვა სააკაშვილს, რომელიმე მათგანისთვის აფხაზეთის საქართველოა თუ არა. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტურისტების შემოსვლას და ამას თუ ვინმე აპროტესტებს ქვეყანაში, იცით რომ გამოხატვის თავისუფლება არის დაცული და რა თქმა უნდა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოხატოს თავისი შეხედულება კანონის ფარგლებში. საქართველოს კარი ღია ტურისტებისთვის, შეიძლება იყოს რუსი, შეიძლება იყოს ამერიკელი, შეიძლება იყოს ევროპელი, საერთოდ პრობლემას ვერ ხედავთ და არ წარმოადგენს ტურისტების შემოსვლას. ჩამობძანდნენ. ყველაზე მთავარი რა არის? ყველა პატივის საქართველოს კონსტიტუციას, საქართველოს კანონმდებლობას, დაიცვას კანონი. ჩამოვიდნენ, დახარჯონ თანხები, ეს ფული ხო საქართველოს ეკონომიკაში მიდის. ჩვენ საქმე გვაქვს სიყალბესთან, რომელიც საკმაოდ სერიოზულად გადმოშჩქებს ნაცმოძრაობის აი ამ აქციაში. შეიძლება გუცხელათაც არის ვინმე იქ მისული, მაგრამ ეს არის ხალხი, ვინც კოდის ქიცინით ხვდებოდა რუსეთის მხრიდან შემოსულ არა მარტო ტურისტებს, ეკონომიკას და მთელი საქართველოს სტრატეგიული ობიექტები რუსეთს მიყიდა. ის პოლიტიკა, რასაც ნაცმოძრაობა, ანუ გუშინდელი რუსეთისადმი მლიქნელი პოლიტიკური ძალა ატარებს, არის დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისათვის. აი ეს ხელმოწარულები, აი რომ მიხვდნენ, რომ აი პუსი რო არის ინჯებათ რეიტინგში, ეხლა ვითომ მიაგნეს და გამოეკიდნენ და გოდის გიხდით საზღვარზე, სახმელეთო საზღვარზე რო ეპატიჟებოდა მათი ლიდერი, ჯერ კიდევ რუსების მიერ დაბომბილ ჩვენ სახლებს ბოლი რო აზდიოდა და ისე ამ აგ დროს პარალელად რო ეპატიჟებოდა, ჩვენი ბიჭების ცხედრები ისე ბრძოლისველზე რო იყო დაყრილი, ესენ კიდევ ეპატიჟებოდნენ საზღვარზე რუსებს, იქ როგორ არის ეს ორმაგი სტანდარტი? ვერ ხვდები ა? გემით შემოვა თუ იმით რა ქვია ლარსის ხეობით ავტომობილით, რა განსხვავება? თუ ყველა გონიათ, ვინც ლარსიდან შემოდის, ყველა ისე ფიქრობს, როგორ ჩვენ გვაწყობს. აი ეს არის ორმაგი სტანდარტი. ბათუმში გამართული აქციაში აფასა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანის განცხადებით, ქართველი ხალხი იყენებს კონსტიტუციით გარანტირებულ უფლებას და არავინ უნდა ელოდოს, რომ ისინი რუსეთიდან ჩამოსულ ადამიანებს სიხარულით დახვდებიან.
Again, it's not important what I think. Ararism nishnoani ras pikrob mem nishnoani ras pikrobs kartuli khalki romlebmat tsxat qves aravin unda elodos kartulebisgan rom miesalmebian khalks im kveqnidan romelsats okupirebuli aks sakartvelos territoriis 20% khelonuri administratsiuli sasazgro khazebit ojakhebs qops romelits akaveps sakartvelos mokhalakeps aravin unda elodos rom kartvelebi miesalmebian am kveqnidan chamos Halks, Araxum Nishnova, Sahmeltoxit to Zuit Chamusus, Chamiazit, Cartoli Halki, Zalian Garkovita Chonebs from Mat is Arsurt, Cartolebi and a Ben Constitutit that Suplebas, Kamohaton Eskurznobada Ga Proteston, Eskahot Dashabul, Democratius Sahamzi Poshida, Dashabulia Sakartos Constitutit. Procuratorul სამსახურე უბრივი მდგომარეობის გამოყენებით მოქალაქეთა კუთვნილი დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტი გამოავლინა. Დაკავებულია ერთი ადამიანი. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული ტურისტული სააგენტოს გამოყენებით საზღვრების გარეთ გამგზავრების მსურველ მოქალაქეების გარკვეული საფასურის სანაცვლოდ სამოგზაურო ტურების ორგანიზებას თავაზობდა. Პროკურატურის შუა მდგომლობის საფუძველზე ბრალდებულ სახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეეფარდა. Ramizlam de oncologiuri diagnozis mkone bavshobisa da mozardebis savzrobs garet mkurnalobis programis parglebshi pirveli patsienti ukve turketshia. Partnior klinikebtan khelshekrulebebits gaformda romelsats khelsatseren sakartvelos solidarobis fondis turketis espanetisa da israelis sammedicino tsentris tsarmomadgenlebi. Am să acționăm de acasă și rabit cu un șef care trebuie să întâlnească ministrul Zurab Azarashvili cu pasuhep. Mă salut, mă bine, băta noastră Zurab, mă duc la barom pasuhept cronici șef care trebuie. Mă salut. Când s-a debătut mire barisul, când ați cebuli rănișnit găget, dar om cu trătar ceva ni partnior clinic ebze, am ați de la bisapuzul de șeir cei cine tu rogur ganisaz roes concretul sami clinica romelitaris turket și espaneta de Israel. Მოგესალმებით, კიდევ ერთხელ პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ეს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, რომელიც გასული წლის ბოლოს პრემიერის გადაწყვეტილებით და ინიციატივით დავიწყეთ, შეეხებოდა როგორც ქვეყანაში ბავშვთა ონკოლოგიური კლინიკის შექმნას, ასევე ამ კლინიკის შექმნამდე ჩვენი ბავშვებისთვის სრულყოფილ მკურნალობას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. Ეს ქვეყნები ჩვენ შევარჩიეთ გამოცდილების და ხარისხის garantis მიხედვით ეს ქვეყნები იყო კიდევ ასევე გერმანია, საფრანგეთი, თუმცა საბოლოოდ ვინც გამოთქვა სურვილი და ვინც აკმაყოფილებდა ყველა იმ კრიტერიუმებს, რომელიც დაკავშირებულია ხარისხთან და შედეგთან და ასევე მოლაპარაკების ნაწილში მნიშვნელოვანი იყო ფინანსური ნაწილიც და აი ამ სამ კლინიკასთან სამ ქვეყანაში ჩვენ შევაჯერეთ საბოლოოდ და დღეს უკვე ეს ისტორიული გადაწყვეტილება დაგვირგვინდა ხელის მოწერით და უკვე ბავშვებს შეუძლიათ იკურნალობის დაწყება თუ გაგრძელება. Akedan gamomdinare is klinikebi, romlebits Turkechi, Israelshi da Espanetshi shevarchiet, srulad pharavs bavshta onkologiis nebismer mimartulebas da amkhriv gamojartelebis shansebi maksimumamdia aqonili. Baton Zurab, rogor gadanatsildebian onkologiuri diagnozis mkone bavshvebi am klinikebshi da es kholot patsientis mshobelze damokedebuli tu fondis da saministros ertoblevi gadatsqvetileba ikneba da aseve sainteres Tito clinicași, ramdeni oncologiuri de avă de bism cone, paușuism cornalo baris, gansas rule. Es procesi, sakma od gamčuluale, dam șoblevi chartulobit vim dinare, ospirul etapze, sa ministros Donezia, și sa vam isapčo, romelic, diagnozis, șemtoevași, თვითონ განიხილავს და თავაზობს შობელს თუ რომელ კლინიკაში ურჩევნია ამ სამიდან კურნალობა გააგრძელოს ბავშვმა. Ასევე თუ არის რთული შემთხვევები და საჭიროა მეტი კვალიფიკაცია და მეტად უფრო პრაქტიკული ჩართვა, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო ბორდიც, სადაც განიხილება
am băușuiș dumareoba diagnozida am mati recomandării smiheduit moxteba clinică fșii gada mi samarteba samiu clinica surlat vzadaris mi gos im tipis curnalobe bisnatilși ra curnalobasta ra diagnozist băușuipsat m sahure bianes clinică bi mi gon băușuvi da un curnalon surcopila da kerti clinica ganschove boli espaneci Chironis clinica s-a dat standardul cu un alubastanertat, protonoterapie și s-a zlebulubat ecnebat baușevsta, esmerțumle, zalian argi și s-a zlebulubat ceni zomis cu ecnestuisrom, aseti tipis, slucopili servisi și au tavazut baușevs. Asta e ac daumate pe imnișlelovan sahmes, romel tram de nimetlis in taic poda. Didi madlova am proiectului chartul Qela mkharis da qela iniciatoris da sakartveloshi ukve randomime tselitsatshi gvekneba ciklotroni romelits protonoterapiis shesadzlebulobas moqtsems adgilze da imchven onkologiur klinikastan ertad romelits kveqanashi gvekneba akve gvekneba es sulqopili servisi romelis protonoterapias gaitvalitsinebs. Răs moițabs mkurnalobis kursi rom gvitrat diagnosticas ușualot mkurnalobis kurs tu șemdgom reabilitatsiasac romelis aranaklab mnishnolovani rgoli am telam processhi. Pirul rikshi minda icodet rom chven avilet srulad pasuxisgebloba mat kurnalobazets reabilitatsiazets da aseve diagnosticazets. Ak aris svadasva etapebi gasavleli da tviton Băușul șoblista a îmbordit vizgada s-a făcut ia magalitat curnalobis natil diagnostica s-a făcut ca nașii da itrepsi xrulat ca agzeleps reabilitații scurstur agața natili șeidlevan curnalobis a zda reabilitații șeidleva sacartuelu și zga agzelos aserom srulat complexurat vahtent băușul diagnozis da smidan misrul gamogean televam de chartos. Bătan Zurab, garda ai am sami cuernisa, sakartvelos klinikebshi, mkurnalobats finansdeba am programis parklebshi. Radozit arian kartveli klinikebi chartuli da risi shesadzlebloba amjamat chvens klinikebshi onkopatsientebis amkurnalobas. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში, რადგანაც უკვე უცხოეთში მკურნალობის შესაძლებლობა აქვთ ბავშვებს და აქ სრულად სახელმწიფო ჩართულობით ხდება ეს კურნალობა, ეს კონკურენცია, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ასევე განავითარებს ამ დარგს ჩვენ ქვეყანაშიც და tu dres limitirebuli servisebi gvaqs bavshta onkologiis kurnalobistvis da reabilitatsiistvis klinikebs kartul klinikebs eknebat shesadzlebloba da eknebat meti motivatsia rom adgilze sakartveloshi ganvitardes es dargi shesabamisad aseve chven mushaobt imaze rom sakartveloshi kondes srulqopili bavshta onkologiis tsentri rogorc mogakhsenet da pikrop randomime tselitsatshi agar unda kondes kveqanas imis saqiroeba rom ბავშვების საზღვარგარეთ გავუშვათ და იქ მოხდეს მათი დაფინანსება. Ჩვენ აქ ადგილზე, ჩვენი მაღალკვალიფიციური კადრებით, გადამზადებული ექიმებით და მაღალტექნოლოგიური სერვისებით ადგილზე უნდა მოახდინოთ მათი კურნალობა. Როგორც ვიცით, ბატონ ზურაბ, სახელმწიფოს ბაზაზე ბავშვთა მულტიფუნქციური კლინიკის მოწყობაც იგეგმება. Რა ტიპის სამედიცინო ცენტრი შეიქმნება, მეტი რომ გვითხრათ ამის შესახებ. Acest centru iar omulzit mă ugașu în evdit Republicii Sârbe cu post bazaze, țin mușaopt strul proiecte Republicii Sârbe cu post ganuitare biscuitrit, schiadas cu serviciu ertad, salke შესაძლებლობა და მიმართულება რო კონდეს ბავშვთა ონკოლოგიის კუთხით და იქ უნდა კონდეს სრულყოფილი ონკოლოგიური კლინიკა სადაც მოხდება როგორც დიაგნოსტირება ასევე მკურნალობა და მკურნალობის პროცესში ჩვენი ეს ძალიან დიდი შესაძლებლობა პროტონოთერაპიის სახით რაც ქუთაისში იკეთება ეს იქნება ჩართული მკურნალობის ნაწილში. Ეს კლინიკა კი ფიქრობ ძალიან მალე უკვე გვექნება სრულყოფილი გეგმა და გადაწყვეტილებები როგორც მშენებლობის დაწყების კუთხით ასევე სავარაუდო ვადები რამდენ ხანში შეძლებთ სრულყოფილად დასრულებას და შემდეგ აღჭურვას. Კარგი და ბოლოს მიდაქ კითხოთ რეგულირების აგენტოს უფლებამოსილებასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებასთან დაკავშირებით რომელიც ხვალიდან შედის ძალაში მოკლედ რომ გვითხრათ რა იცვლება ხვალიდან.
ახალინდელი დიახეს ცვლილება ეხებოდა რეგულირების სააგენტოს ფუნქციების კიდევ უფრო გაძლიერებას, მოგეხსენებათ რეგულირების სააგენტო სამინისტროს შემადგენლობაში არსებული სიპია, რომელიც პასუხისგებელია როგორც პაციენტების სამედიცინო მომსახურების ხარისხზე, ასევე სახელმწიფოს მხრიდან თანხების სწორად ანაზღაურებაზე. შესაბამისად ამ სააგენტოს უნდა ჰქონდეს სრული უფლებამოსილება, რომ შესაბამისი კონტროლი თავისი უფლებამოსილების ფარგლებში განახორციელოს ეფექტიანად. სწორედ ამას შეეხებოდა ეს ცვლილებები და როცა მაგალითად იქნება პაციენტის ან პაციენტის ოჯახის წევრის მხრიდან გარკვეული პრეტენზიები კლინიკასთან დაკავშირებით, შესაბამის წესი წარმოდგენილი რეგულირების სააგენტოში, რეგულირების სააგენტო შეუფერხებლად უნდა შეეძლოს ამა თუ იმ კლინიკის შემოწმება და ამ შემოწმების ფარგლებში თუ გამოვლინდება რაიმე სახის დარღვევების სწრაფი რეაგირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი ეს სამედიცინო ჩარევა შეიძლება ეხებოდეს ადამიანის სიცოცხლეს და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია სრულყოფილად ფლობდეთ და მოვაწესრიგოთ ისე, რომ შემდგომში ესეთი სამწუხარო ფაქტები აღარ განმეორდეს. ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. ქრონიკის სტუმარი იყო ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი. Და ამით ქრონიკა 5 საათზე არის დასრულებული. დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 20 საათზე დაიწყება. ნახვამდის.